მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა და ვაგრძელებ ვიდეოების სერიას YouTube-ზე ორქიდეების შესახებ, სადაც ორქიდეები არ გამოჩნდებიან. ასეთი რამოდენიმე ვიდეო მე უკვე მაქვს, სადაც საუბარი მაქვს ორქიდეომანის სკივრებზე, ეგრეთ წოდებულ ორქიდეომანის სკივრებზე და ჩაწერილი მაქვს უკვე ორი ვიდეო, სკივრი ნომერი 1, რომელსაც პირობითად ჰქვია იარაღები, სადაც სხვადასხვა დამხმარე საშუალებები და იარაღები მაქვს და ვიდეოს შესახებ ინფორმაციას თქვენ ახავთ ზედა მარჯვენა კუთხეში ძახილის ნიშნის გამოჩენის დროს და მაქვს ასევე ჩაწერილი ვიდეო სკივრი ნომერი 2, სადაც ადი მასალები არის ნაჩვენები, ის ნივთები და მასალები, რომელიც აუცილებელია ორქიდეის მოვლისათვის. ძირითადად ეს არის კაშპოები, ძირითადად ეს არის გრუნტის აუცილებელი კომპონენტები და სხვა. მესამე ვიდეო პირობითად მინდა განსაზღვრო როგორც პრეპარატები და ეს არის ყველა იმ პრეპარატის სასუქის თუ დანამატის შესახებ ვიდეო, რომელიც ასევე აუცილებელია ჩვენი ორქიდეების მოვლისათვის. თქვენ ახლა კადრში ხედავთ სკივრ ნომერ 3, სწორედ ეს არის კონტეინერი, ესეთ საკმაოდ მოსახერხებელი საშუალება, რომელიც გატენილია სხვადასხვა საინტერესო რაღაცეებით. მოდით ახლა ერთად გავხსნათ ეს კონტეინერი და ნახოთ რა მაქვს კონტეინერში ჩალაგებული და რა არის ის აუცილებელი პრეპარატები, დანამატები თუ სასუქები თუ სხვა მრავალი რამ, რაც საჭიროა იმისათვის, რომ ჩვენმა ორქიდეებმა დიდხანს დაგვახარონ. მაშასე გავხსენით ჩვენი სკივრი ნომერი 3, რომლის ზედაპირი მაცნუნებლად ლაპლაპებს, იმიტომ რომ კარგად არ ჩანს შითავსი და ვიდრე შიქთავსის ამოლაგებას და ახსნას დავიწყებდე, რა და როგორ მაქვს შიგნით, უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, რომ თუ თქვენ დაინტერესებული ხართ ნახოთ თუ რა ხდება ჩემს YouTube არხზე, შეგიძლიათ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ ნახოთ სიტყვა წითლად, აი აქ ქვედა მარჯვენა მხარეში, subscribe გამოიწეროთ, მხოლოდ ერთხელ არის საჭირო დაჭერა და თქვენ საქმის ყურში იქნებით, თუ რა ხდება ჩემს არხზე, ჩემს ორქიდეების თავს და მომდევნო ვიდეოების შესახებ ავტომატურად მიიღებთ შეტყობინებას. სხვა საინტერესო თემები გველოდება, იმედია რომ ყველაფერი თქვენსაც საინტერესო იქნება და მე ვაგრძელებ ჩემი სკივრის ამოლაგებას. პირობითად, რომ ვთქვათ, ეს სკივრი შედგება ორი კომპონენტისაგან, ასე რომ ვთქვათ. კომპონენტი პირველი, პრეპარატები და საშუალებები, რომლებიც განკუთვნილია ადამიანებისათვის და პრეპარატები და საშუალებები, რომლებიც განკუთვნილია მხოლოდ მცენარეებისათვის. მე ეს ყველაფერი ერთად მაქვს თავმოყრილი. ხედავთ, რომ რაღაცა ეს პირდაპირ მაქვს ჩალაგებული, რაღაცეები სპეციალურად შეფუთული. ამიტომ ახლა მე ჩემს სკივს გავმიჯნავ და ჯერ ვიტყვი იმ პრეპარატების შესახებ, რომელიც აუცილებელია ორქიდეებისათვის. სიტყვა აუცილებელ საქმე შეგნებულად ვხმარობ. აუცილებელია ორქიდეებისათვის არის სასურველი პრეპარატები, რომლებიც მათ შორის გამოიყენება ადამიანის ჯანმრთელობის უზრუნველსაყოფად. გარკვეულ საფრთხეებს ეს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ზედოზირებით ადამიანებისათვის წარმოადგენს და ასევე მცენარეებისათვისაც, მაგრამ შედარებით არის უსაფრთხო და ასევე არის პრეპარატები და სხვადასხვა ნივთიერებები, რომლებიც მხოლოდ მცენარეებისთვის არის განკუთვნილი, ისინიც ასე მაქვს შეფუთული. საერთო ჯამში მინდა ვთქვა, რომ ეს კონტეინერი ჯობია რომ განვათავსოთ გრილ ადგილას, სადაც ვერ მიწვდება ვერც ადამიანი, ზედმეტად დაინტერესებული ვერც ცხოველი და ვერც ბავშვი, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი რამ დევს ისეთი, რომელიც არის ქიმიური შემადგენლობის, რა თქმა უნდა ყველაფერი ქიმიური შემადგენლობისთვისაა და ხას უსვამ, რომ ბევრი რაღაც არის ისეთი, რომელიც სახიფათოა ადამიანისთვის, ადამიანის ჯანმრთელობისათვის. ასე რომ, ჩემო მეგობრებო, ხიზლად ჩვენს სკივრ ნომერ 3-თან, თუ თქვენ რა თქმა უნდა გადაწყვეტავთ, რომ მსგავსი რაღაცა გააკეთოთ. მაშასე ვიწყებ ჩემი სკივრის ამოლაგებას და დავიწყებ ამ პატარა კონტეინერით. როგორც ხედავთ, ამ კონტეინერში არის განთავსებული ბლისტერები. პირველივე ბლისტერს ვიღებ. რა არის ეს? ეს არის სააფთიაქო ნახშირი. სააფთიაქო სპეციალურად დამუშავებული ნახშირი, რომელიც
ფართოდ გამოიყენება მედიცინაში ადამიანისთვის და ასევე გამოიყენება მცენარების მოვლის საქმეში. თითქმის შეუცვლელი საშუალება დეზინფექციისათვის გარკვეული მავნე ბაქტერიების გაუვნებელ ყოფისათვის და ასევე როგორც მკვებების საშუალება და წყლის დამარაგებელი. ნახშირის როლზე ბევრი შეიძლება ვისაუბროთ, მე უბრალოდ იმედი მაქვს, რომ ჩვენ ყველამის ყველაფერი კარგად ვიცით, ამიტომ მხოლოდ აქ შევჩერდები. ანუ პირველი ეს იყო, რაც ხელში მოხვდა, სააფთიაქო ნახშირი. მეორე ასევე შეუცვლელი საშუალება ეს არის ქარვის მჟავა, დამუშავებული ქარვის მჟავა. და თუმცა ეს ნივთიერება შედის ყველა ცოცხალი ორგანიზმის, ცოცხალი თუ არაცოცხალი ბუნების ორგანიზმის შემადგენლობაში, აბსოლუტურად შეუცვლელია მცენარეების მოვლაში, გვეხმარება როგორც სტრესის გადატანის დროს, კვების დროს, ფოთლების დამუშავების დროს, გარკვეულ დეზინფექციას ახდენს და ფაქტიურად, რომ ვთქვათ, ეს არის საშუალება, რომელიც აუცილებლად უნდა კონდეს ხელთ. ქარვის მჟავის დანიშნულებისა და გამოყენების შესახებ ვიდეო არის ჩემარხზე, დაინტერესების შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ლინკი ზედა მარჯვენა კუთხეში და შეგიძლიათ გადახვიდეთ. კიდევ ერთი ბლისტერი, ეს არის ასევე კვებავი საშუალება ასპირინი C-ვიტამინის შემადგენლობით. კარგია ცენარის ხმარება გაუძლოს გარკვეულ სტრესებს. მარტივად არის გამოსაყენებელი, გამოიყენება მორწყვაში. ამის შესახებ ვიდეო ჯერ მე არ მაქვს და როდესაც გამოვიყენებ და თუ რაიმე ესე თხილულ შედეგს მივიღებ, ჩავწერ თქვენ უბრალოდ გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ საქმის ყურში იყოთ, რა ხდება ჩემს არხზე. ესეც ასპირინია, თორცდები. კი ბატონო, ესეც ასპირინია. ანუ ასპირინი სხვადასხვა სახით, ასპირინიც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან სასარგებლოა მცენარეებისათვის და ამბობენ ხოლმე, რომ კარგია, როდესაც ტემპერატურული რეჟიმი იცვლება სიცივისაკენ, მაშინ მცენარეს ეხმარება შეცვლილი კლიმატური პირობების მიმართ იყოს უფრო მდგრადი. მართალი გითხრათ, მე ეს შემთხვევა არ მქონია, ჯერ არ გამომიყენებია. თქვენ თუ რამე იცით ასპირინის შესახებ, ძალიან დიდი მადლიერი ვიქნები, რომ დამიკომენტაროთ. ამ ყუთში მე მგონი სხვა არაფერი არ მაქვს, ამიტომ ამ ყველაფერს დავაბრუნებ. რა შეეხება საფთიაქო შპრიც, ესეთი აწვისათვის, დოზირებისათვის ძალიან კარგი საშუალება. ეს საშუალება ასევე არის ჩემ სკივ ნომერ 1-ში, ასე რომ გარკვეული დუბლირება მაქვს სკივრებს შორის, იმიტომ რომ ძალიან მარტივი იყოს ამ სკივრების მოხმარება. შემდეგი, რაც მინდა, შემდეგზე უფრო სწორად გავამახვილო ყურადღება. ეს არის აი ესეთი, რომ ვთქვათ, სითხეები. ბამბის ჭირებისა და ტამპონის მნიშვნელობაზე აღარ გავჩერდები, პირველ სკივზე შეგვიძლია ნახოთ. და ეს არის სხვადასხვა სითხეები და დავიწყებ ახლა მე ამ სითხეების ამოლაგებას. ჯარისკაცები, მცენარეთა დაცვის სადარაჯოზე, უბრალოდ დალაგებული მაქვს ზომის მიხედვით, მეტი არაფერი. პირველი, ეს არის სააფთიაქო პერეკისი. წყალბადის ზეჟანგი 3%-იანი და ჩვენ ვიცით რა დანიშნულება აქვს მას ადამიანის ჯანმრთელობის უზრუნველსაყოფად, მაგრამ რაც შეეხება მცენარეებს. დეზინფექციისათვის, პარაზიტების, მწერების გაუვნებელ ყოფისათვის, პლუს ამას წყალში გარევის დროს და დოზირება არის ლიტრაზე 5 მილილიტრი, აი ეს შპრიცი. წყალი იძენს განსაკუთრებულ თვისებებს, უახლოვდება წვიმის წყალს და მცენარეებს ამით დამატებით ეხმარება და კვებავს. ალბათის სეჟანგზე მე ვიდეო მაქვს, ამიტომ აქ თითქოს არ გავრჩევდები და ასევე არ უნდა დაგავიწყდეს, რომ როდესაც მცენარეებთან ვართ ხოლმე შეხებაში და ხმაროთ იარაღებს, ძალიან კარგია, რომ დეზინფექცია მოახდინო წყალბადის სეჟანგით. და ასევე, თუ მწერებთან გვაქვს ჩვენ პრობლემა, ვიცოდეთ, რომ ეს არის კარგი დამხმარე საშუალება. შემდეგი არის ეთანოლის სპირტი 95%, სააფთიაქო სპირტი, დეზინფექციისათვის, დამუშავებისათვის, გაუვნებელ ყოფისათვის, რა თქმა უნდა. ბეტადინი ასევე დეზინფექციისათვის გამოიყენება. ბეტადინის ნაცვლად შეიძლება გამოვიყენოთ იოდი. განსხვავება ის არის, რომ იოდი არის ხოლმე რო წვავს მცენარეს და ამიტომ უფრო, როდესაც გვაქვს ჩვენ ჭრილობებთან ესე რომ ვთქვათ საუბარი, ამიტომ უფრო ბეტადინს ხმარობენ. მაგრამ მე ამ ორივე საშუალებას ვარჩევ.
ბრილიანტის მწვანეს, ესეც საფთი აქვს საშუალება. გასაგებია რომ ხდება ხოლმე, როდესაც მცენარეს ვამუშავებთ, ოდნა ვიცის ბრილიანტის მწვანე მოწვა, მაგრამ ეს კარგია, რადგან მოწვის დროს ანადგურებს იმ ზედაპირზე არსებულ მავნე ბაქტერიებს და მცენარეებს შეიძლება ჰქონდეთ მავნე ბაქტერიები, იმიტომ რომ მათაც შეხება აქვთ ჰაერთან. სხვა კიდევ რამ შეიძლება აქ უნდა იყოს, მე უბრალოდ ამის შესახებ შეიძლება ინფორმაცია არ მაქვს. მეგობრებო, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია კიდევ რა, აი ესე ვთქვათ, სითხის გამოყენება შეიძლება მცენარეების დაცვისათვის, გთხოვთ მომწერეთ ამი კომენტარი და დიდი სიამოვნებით ჩავამატებ ჩემს სკილში. ამ ორიდან მე განსაკუთრებით აი ამ ხუთიდან უფრო სწორად განსაკუთრებით წყალბადის ჟანგს გამოვყოფ მცენარეებისათვის, რადგან ხშირად პერიოდულად უფრო სწორად, როდესაც ვახდენ ჰაერის დატენიანებას და ფოთლების დანამას, მე ამ საშუალებას ვიყენებ და რა თქმა უნდა ზილიონკა, რომელიც გადასარევია ნახშირთან ერთად ფესვების, ფოთლების და მცენარეების ჭრილობების დასამუშავებლად. ვაგრძელებთ სკივრის ქექვას და ვიდრე გადავიდოდე აი ამ რაღაცეებზე, მინდა განსაკუთრებული ყურადღება დავთმო ჩოლებრივ სამეურნეო საპონს, 72%-იან საპონს, როგორც ჩვენ მას სარეცხვის საპონს ეძახით. მეგობრებო, მცენარეების მოვლის საქმეში, განსაკუთრებით როცა ჩვენ გვაქვს მცენარეების მავნებლებთან საქმე, სარეცხვის საპონი არის თითქმის შეუცვლელი, უვნებელი მცენარისათვის, რადგან მას შემავალი კაუსტიკური სოდა ცუდად მოქმედებს მწერების სხეულის ზედაპირზე და იწვევს მათ დაღუპვას და ხელსუშლის გამრავლებას. ასე რომ სანამ სერიოზულ ესე გადავალთ ხოლმე პრეპარატებზე, მე ვხმარობ წყალბადის ზეჟანგს, რადგან ასევე კარგია მწერების წინააღმდეგ საბრძოლველად და აუცილებლად ვხმარობ სარეცხვის საპონს. პროფილაქტიკისთვისაც ძალიან კარგია სარეცხვის საპნის ქაფით, შეიძლება ფოთლების და ღეროების დაბანვა და კიდევ ასეთივე ძალიან კარგი საშუალება, ეს არის კალიუმის პერმანგანატი, მასზე არ შეჩერდები, ჩვენ ვიცით რა როლი და მნიშვნელობა აქვს მას ზოგადად მცენარეების მოვლაში. და ბოლოს ჩემი სკივრი სამ ნაწილიდან გადავდივარ ვიტამინებზე: B5, ნიკოტინის მჟავა, B6, B1, B12. ეს არის ყველა ეს ვიტამინი, რომელსაც ასევე იყენებენ ორქიდეების მოვლის საქმეში და გლუკოზა. ეს ყველაფერი გამოიყენება, ესე რომ ვთქვათ, სასუქის ჩანაცვლებისათვის, ძალიან სასარგებლოა ყველა ჯგუფის ვიტამინი. რა შეეხება ვიტამინების გამოყენებას მომავალში, ვაპირებ ვიდეოს ჩაწერას. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ცალცალკე გამოიყენება ვიტამინები და როგორც წესი გამოიყენება ხოლმე საღამოობით, რადგან დღის შუქზე ვიტამინების უმეტესობა იშლება და მაგალითად აუცილებლად ნიკოტინის მჟავასთან კომბინაციაში. ცალკე ვიტამინი თქვათ B6, ნიკოტინის მჟავა, B1, ნიკოტინის მჟავა და ასე შემდეგ და როგორც წესი ხშირად არა გამოიყენება იშვიათად, თქვათ თვეში ერთხელ და გლუკოზა. ყველაფერი ამის გამოყენება რეკომენდირებულია ზამთრის სეზონზე, ამიტომ მეც ზამთრის სეზონზე დავიწყებ გამოყენებას და პარალელურად ჩავწერ ვიდეოს თქვენ უბრალოდ თვალყური ადამიანთ ჩემს არხს. დავაბრუნე ჩემი სკივრის შიგ თავსის ნაწილი კონტეინერში, სკივრში და მინდა ესეთი ზოგადი ექსკურსი გავაკეთო. რა ნახეთ ჩვენ აქ? აქ იყო ქარვის მჟავა, საფთია ქონახშირი, ვიტამინები, B ვიტამინების კომპლექსი, ასევე კონდა ჩვენ ასპირინი, C ვიტამინის შემადგენლობით, რომელიც ასევე სასარგებლო ორქიდეებისათვის და სხვადასხვა სადეზინფექციო სითხეები თუ ნივთიერებები. ეს ყველაფერი, რაც თავისუფალ წყალში არის აფთიაქში, შეგვიძლია შევიძინოთ და არ წარმოადგენს განსაკუთრებულ რისკს ადამიანისათვის, თუმცა ღა, მაინც უსაფრთხოების ზომები უნდა დავიცვათ და სკივრი შევინახოთ ისეთ ადგილზე, სადაც არ იქნება წვდომა ზედმეტად დაინტერესებულ პირს, ბავშვს ან ცხოველს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და სასურველია, რომ ეს იყოს გრილი ადგილი. როდესაც მე გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა ეს ვიდეოთა სერია და ჩამეწერა სკივრ ნომერ 3-ზე ვიდეო, მქონდა განზრახული, რომ გამეკეთებინა მთლიანად შიგთავსის შესახებ ერთი ვიდეო და რა კი მქონდა ესეთი
წინადგმობა, რომ ვიდეო იქნებოდა გრძელი. მთელი ვიდეოს მანძილზე საკმაოდ სწრაფად ვსაუბრობდი და ძალიან ზუგადად რომ ყოფილიყო მხოლოდ საცნობა რო ხასიათის. და ყველა ის ვიდეო, რომელიც თავის დროზე მაგ ჩაწერილი, გამოჩნდება ლინკის სახით ზედა მარჯვენა კუთხეში, სადაც საუბარი იქნება როგორც წყალბადის შეზანგზე, ქარის მჟავაზე, ასევე კალიუმის სპერმაგანატზე და ბრილიანტის მწვანეზე. თემა არის ის, რომ დეტალურად გაჩერება გამოიწვევდა იმას, რომ ვიდეო იქნებოდა ერთი დიდი სერიალი. ამიტომ აქ არის მხოლოდ საცნობა რო ინფორმაცია. მაგრამ მოხდა ისე, რომ მომიწევს სამ ვიდეოს, ზოგადად სკივრის შესახებ ვიდეოს ორ ნაწილად გაყოფა, რადგან ვთვლი, რომ უფრო საინტერესო ნაწილი აი ეს, აი შიფთავსი, რომელსაც ასევე ეჭვმა აქვს, რომ დიდი დრო დასჭირდება დამჩა ამ კონკრეტული ვიდეოს მიღმა. ამიტომ მეგობრებო, თქვენ თუ გაინტერესებთ თუ რა დევს დანარჩენი სკივში, უკვე სპეციალურად მცენარებისათვის განკუთვნილი საშუალებები, სხვადასხვა სასუქები, დანამატები, პრეპარატები, საჭიროა გამოიწვიოთ ჩემი არხი ქვედა მარჯვენა კუთხეში სიტყვა subscribe. თქვენ თუ უკვე გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი, მაშინ აღარ არის საჭირო შემდეგი ვიდეო იქნება სკივის შიგთავსის მეორე ნაწილზე, ეს არის სცენარის მოვლის საშუალებები. რაც შეეხება პირველ ნაწილს, რა თქმა უნდა აქ რაღაც აკლია, რის შესახებაც მე ვიცი, რის შესახებაც შეიძლება უბრალოდ არც კი ვიცი. ამიტომ იმედი მაქვს თქვენი კომენტარების, თქვენ თუ თვლით რომ აქ რამე კიდე უნდა იდოს, დამიკომენტარეთ და დიდი სიამოვნებით ჩავუმატებ. გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება, გამოიწერეთ ჩემი არხი, იყავით საქმის ყუში, რა ხდება ჩემი ორქიდეების თავს და შემდეგში როგორ შეგვიდით იქნება მეორე ნაწილი ამ შიგთავსთან დაკავშირებით. თქვენგან ველი გამოხმაურებას, გამოწერას, კომენტარებს და როგორც ყოველთვის ვამბობ, ერთად გავხადოთ სამყარო უფრო ლამაზი. დროებით.